ევროკავშირი დღეიდან უკრაინასა და მოლდოვასთან გაწევრების მოლაპარაკებებს იწყებს, მთელი დასავლეთი კი მილოცვებს ავრცელებს. პარტნიორების ნაწილი აღნიშნავს, რომ ამ ციაში საქართველოს უნდა ყოფილიყო. ასევე ისმის ღია გზავნილები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრების პროცესი შეჩერებულია, რადგან ქვეყანა საპირისპირო მიმართულებით მოძრაობს. პირდაპირია ჟოზეფ ბორელი, რომელიც აცხადებს, რომ აგენტების კანონის პირობებში ქვეყნის ევროპული გზა ჩახერგილია. რამდენად რეალურია ევროკავშირისგან უვიზო მიმოსვლისა და ფინანსური დახმარების შეჩერების საფრთხე? პოლიტოლოგი გია ხუხაშვილი მართველი გუნდის ორმაგ სტანდარტებზე საუბრობს და ამბობს, რომ სანქციები გარდაუვალია. მისივე თქმით, ივანიშვილს შესაძლოა პოლიტიკიდან წასვლა უნდა, თუმცა უკან დასახევი გზა აღარ აქვს. მიუხედავად ამისა, ჩვენ კარგად გვესმის, რომ რბილი ძალა რუსეთის ძალიან აქტიურად მოქმედებს, ანუ ფაქტობრივად საქართველო ინტეგრირებულია უკვე მართლობიტი მოდელის თვალსაზრისით, ეკონომიკური მოდელის თვალსაზრისით, სხვაშორის ბათუმში ძალიან კარგად ჩანს ხო, ინტეგრირებულია ერთიან რუსულ იმპერიულ სივრცეში და ეს ინტეგრაციის პროცესი სულ ყოველდღიურად ღრმავდება და ღრმავდება. აქედან გამომდინარე მათი ამ ვირეშმაკული რიტორიკის, რომ თითქოს ევროპაში მიდიან, აღარავის აღარ ჯერა, მათ შორის არც ევროპაში. ერთი პერიოდი ევროპაში იყვნენ დაბნეულები, ვერ გაიგეს. ჩადიოდნენ, ეუბნებოდნენ, რომ თქვენები ვართ, ჩამოდიოდნენ და აკეთებდნენ რუსულ საქმეს, ხო? და ნუ ამოუვიდათ ხელში და იმათმა ეხა დაიწყეს უკვე მოქმედებები.